და გამომდინარე რომ ჩემთვის ეს შეიძლება რაღაც გარკვეული და ზოგადად იქნება მაგალითი იქნებოდა მაგალითი და იქნება საზოგადოების ჩართულობის ჩვენი ქალაქის და შესაბამისად მე შემდგომში ჩვენ დავები და აუცილებლად მნიშვნელოვნად გატარებული ნებისმიერ საქმეში ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებთ თუ თითოეული თემაველი არ იქნება შეხვედრაზე კულტურის დაცვის სამინისტროში შეხვდა ბატონ მინისტრს და ძალიან კონკრეტული შედეგები ჩამოიტანა ბატონის სასახლესთან და თეატრის და მიმდებარე სკვერის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და ამ კონფერენციას აქვს არამხოლოდ პრობლემატური, არამედ ინფორმაციული ხასიათიც. რომ უფრო მეტად იყოს ინფორმირებული ჩვენი საზოგადოება თუ რა უახლოესი პერსპექტივა ელის იმ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს, რომელიც ჩვენი ქალაქის სამინისტროს ბარათია. დაიხსნა ეროვნულობის დღესასწაულისა და მიძღვნილი საზეიმო ღონისძიებები, რომელიც უამრავი საინტერესო სხვადასხვა პროგრამით არის დატვირთული. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც იღებს ამ ღონისძიებებში მონაწილეობას. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო სანახაობას შეთავაზებენ ჩვენს თანაქალაქელებს, ჩვენს თელაველებს და ეს ღონისძიება იქნება ისეთი, როგორც იმსახურებს ჩვენი არამხოლოდ თელავის, არამხოლოდ კახეთის, არამედ სრულიად საქართველოსთვის ღირსეული მეფე ერეკლე.